ეკა ლალიაშვილი მინდა რომ შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და მოვისმინოთ მისი აზრი. ეკა გამარჯობა, მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ამ შეკითხვით გადმოვალ რა, ანუ თქვენთან აი რაზეც ხა ლევანი საუბრობდა რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი საწარმო, რა ტიპის საწარმო იქნება, არ აქვს უშუალობა ჰაერს აბინძურებს, არ არის თქვენთვის დაუშვათ განსხვავება 4 კორპუსს შორის იქნება შუაში თუ საცხოვრებელი ტერიტორიიდან მოშორებით და იქიდანაც დაბინძურდება ჰაერი და დაუშვათ შეიძლება ნიკამ როგორც თქვა, ქარი მოიტანს თუ ნიავი, მაგრამ ანუ აი მაინტერესებს თქვენ ამ კონკრეტულ თემაზე რას ფიქრობთ? ამ შეკითხვით გადმოვალ მოდი თქვენთან. მოგესალმებით, მოდით მე დებატებში, პოლიტიკურ დებატებში ბუნებრივია ვერ შემოვალ. მე მოგახსენებთ ტრანსპორტთან დაკავშირებით აუცილებლად მოგახსენებთ ეს პირველ რიგში არის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური და საზოგადოებრივი საკითხი და ფიქრობ რომ იმდენად მნიშვნელოვანი არის რომ პასუხისმგებლიანი მოქალაქე, პოლიტიკოსი თუ ნებისმიერი წრის წარმომადგენელი აუცილებლად მხარს დაუჭერს იმას რომ გაჯანსაღდეს ჰაერი და ეს და ამ მიზნის მისაღწევად გატარდეს არაერთი რეფორმა, არამედ რეფორმების კასკადი. ჩვენ დღეს არ გვაქვს უფლება უბრალოდ ესე რომ ვთქვათ უმოქმედოდ ვიყოთ, იმიტომ რომ გაბედული ნაბიჯები არის საჭირო, პრობლემა ნამდვილად მწვავი არის. აქ არ ეხება საკითხი მხოლოდ იმ დისკომფორტს რომ უბრალოდ ვერ სუნთქავთ ამ ფანჯარას ვერ ვაღებთ. ისაც დღეს ჩვენს ქალაქში და ქვეყანაში ხდება ნამდვილად არის ჯანმრთელობის საკითხი და ეს ჯანმრთელობა ეხება ჩვენს მომავალ თაობებს. თქვენს ეთერში იყო საუბარი აი ავტოპარკის რაოდენობაზე, როდის შემოვიდა უფრო მეტი ავტომობილი და წლებთან დაკავშირებული და ეპოქებთან დაკავშირებული, აბსოლუტურად არ აქვს ამას მნიშვნელობა ჩვენი საზოგადოებისთვის. ვინ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი არის ჯანსაღი გარემოს არსებობა. დღეს ჩვენ თუ ავტოპარკს გადავხედავთ, ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ავტომობილების შემოდინება მდიდარი საზოგადოების ფაქტორზე მიუნიშნებს. პირიქით, ძალიან სოციალურად დაბალ საზოგადოებაზე, იმიტომ რომ თუ მდიდარი მაშინაა საზოგადოება, როდესაც ადამიანები საზოგადოებრივი ტრანსპორტით გზავრობენ და არა ოჯახში არის 2 და 3 ავტომობილი. და თუ ავტოპარკს გადავხედავთ, ასევე 91% ავტოპარკის არის 10 წელს გადაცილებული და დამეთანხმებით ესეც არ მიუნიშნებს მდიდარ საზოგადოებაზე. ამიტომ ჩვენ თუ გადავხედავთ ასევე თვითონ იმ პოლიტიკას, რომელიც ხელისუფლებას დღეს აქვს, ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ახალი ავტომობილები და ჯანსაღი ავტომობილები არის ახალისებული. და სწორედ როდესაც ვხედავთ ჩვენ ამ პრობლემების ერთობლიობას და ვხედავთ მიზანს, საით მივდივართ იმისთვის, რომ ელემენტარულად ჯანმრთელი მომავალი თაობები გვყავდეს, ამისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ავტოტრანსპორტის გაჯანსაღება მოხდეს და ამისთვის რეგულაციები უნდა დაწესდეს პირველ რიგში. ტექინსპექტირება, რომელიც უკვე დაწყებულია და პროცესი მიმდინარეობს, უმნიშვნელოვანესია, რომ ეს სათანადო დონეზე განვითარდეს ეს მოვლენები და აღსრულება იყოს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ დღეს არის პათოსი იმისა და ყველა საუბრობთ, რომ მნიშვნელოვანია ეს ტექინსპექტირება, თუ ადმინისტრირება არ იქნება სათანადო დონეზე, ბუნებრივია ეს პათოსი და ეს მოტივაცია ჩაქრება და ეს არ იქნება ეფექტიანი. ახსენეთ ტექდათვალიერება, აი რა ინფორმაცია აქვს? მეც მეკითხავს, ხა გავიგე ოფიციალურად ინფორმაციები გამოაქვეყნეს, ამდენი 1000 რაღაც პრობლემა აქვს, ამდენი 1000 რაღაც ავტომობილს და ასე შემდეგ. პრობლემა რომ აქვს გავიგე, მაგრამ მე რა ხდება? აი აღსრულება რომ ესენი ხომ ისევ დადიან ქუჩაში. აი რა ინფორმაცია? სწორედ ამას გულისხმობ, აბსოლუტურად გეთანხმებით, ამას გულისხმობ ის 900 ავტომობილი, დაახლოებით 900 სატრანსპორტო საშუალება, რომელიც დახარვეს და არ აქვს უფლება გავიდეს ქუჩაში, შემდეგ რა ხდება? თუ ადმინისტრირება არ მოხდება. დიახ, სწორედ ამიტომ მოამახვილებთ ჩვენ ყურადღებას. ისინი ბუნებრივია დაბრუნდებიან გზებზე, თუ მათზე მაღალი ჯარიმა არ იქნა გამოწერილი და თავისთავად ჩვენ ყველა ვამბობთ, რომ ამას პატრული ვერ მოახერხებს, რეალურად რესურსი არ არის და არც უნდა ახერხებდეს ამას პატრული, ამას კამერები უნდა ადმინისტრირებას ახორციელებდნენ. შესაბამისად, ჭკვიანი კამერების მნიშვნელობა არის უაღრესად მაღალი და ძალიან აქტუალური საკითხია, რომ დროულად იქნას ჭკვიანი კამერები ადაპტირებული, მიბმული ტექინსპექტირების ადმინისტრირებასთან. ეკა, იცით რა მითხრათ, აი თქვენ გაბედული ნაბიჯები ახსენეთ. რა თვლით ასეთ გაბედულ ნაბიჯად? იცით რატომ გეკითხებით? აი, დაუშვათ მოუხდი 900 ავტომობილში და ჭკვიანმა კამერამას დამაფიქსირა, დამაჯარიმა, თუ მაინც გავედი. ანუ მე ხომ აი მე როგორც უბრალოდ რიგითი მოქალაქე გეუბნებით, მე ხომ არ მინდა რომ მყავდეს ძველი მანქანა, ხო ძალიან მარტივია, არავის გვინდა, ხო, ყველას გვინდა რაღაცა ახალი, არ ვიცი, 2018 წლის. მაგრამ
ვერ ყავს, ანუ არ ყავს კი არა, ვერ, იმიტომ რომ ეკონომიკისკენ მივდივარ ისევ და სიღარიბისკენ, ამ პრობლემებისკენ. მე მაინტერესებს, ხომ არ ფიქრობთ, რომ მთავრობამ ეფექტიანი ნაბიჯები და ეფექტიანი რაღაც ინიციატივები უნდა მოვისმინოთ მთავრობისგან ამ მიმართულებით, ანუ მე გულისხმობ ეკონომიკას, რომ ნელ-ნელა რაღაცნაირად მოვახერხო, რომ 1 წლის შემდეგ დავუშვათ ვიყიდო ახალი ავტომობილი. პირობითად ვამფიცით, რატომ ვამბობ, ანუ აი 900 ავტომობილიდან იმ ადამიანებს ხომ არ უნდათ რომ ამ გაუმართავიან რაღაცა ძველი ავტომობილითია რომ არ ვიცი 900-დან რამდენი რა ტიპის საქმეს აკეთებს ეს შეიძლება აისახოს ოჯახზე ოჯახს არჩენს და ასე შემდეგ ანუ ხო ხვდებით ანუ რა აი ამ ფონზე უფრო მეტ პრობლემას ხომ არ ვუქმნით რეალურად ჩვენს მოქალაქეებს ასეთი რეგულაციებით და ეცით უფრო მეტ პრობლემას ამ იმაზე მეტ პრობლემას ნამდვილად ვერ შევქმნით ვიდრე დღეს გვაქვს უბრალოდ იმ მოქალაქეებს თუნდაც ვისაც ძველი ავტომობილი გაუმართავი და მომწავლელი ტრანსპორტი ყავს დღეს მათაც გააზრება ჭირდებათ იმით რომ რეალურად მათთვისაც ეს დიდი პრობლემა არის ჯანმრთელობის თვალსაზრისით ბუნებრივი არსებობს სახელმწიფო პროგრამები აქ ყველა სექტორი უნდა ჩაერთოს თანაბრად იმისთვის რომ ხელშეწყობა მოხდეს და მეტნაკლებად უმტკივნეულოდ წარიმართოს ეს რეფორმები. აქ მხოლოდ ერთი მიმართულებით არა ეს არის მთლიანად დასაგეგმის სტრატეგია როგორ ვაპირებთ ჩვენ გავთავისუფლდეთ თუნდაც ეტაპობრივად ესეც ხომ მრავალწლიანი გეგმა და ეს 1 და 2 წელიწადში ვერ მოგვარდება როდესაც პრაქტიკულად მთელი ავტოპარკი არის მოძველებული. ეს არის მრავალწლიანი სტრატეგია რომელიც სახელმწიფომ უნდა დაგეგმოს და რომლის ყოველი დეტალი უნდა იყოს გათვლილი. ბუნებრივია ეს არ არის მარტივი თემა, მაგრამ დღეს როდესაც ყველა ვთანხმდებით რომ საწვავის ხარისხი პრობლემა გვაქვს ქვეყანაში, ძველი ავტოპარკია ქვეყანაში და ტექინსპექტირების რეფორმა არის ბოლომდე მისაყვანი, იმიტომ რომ ადმინისტრება უნდა გააკეთეს, ბუნებრივია ეს არ არის რაღაცნაირად მარტივი პროცესი, ამიტომ ყველა ეს უწყება, ვისაც ეკუთვნის, ვისი მანდატიც არის ეს პოლიტიკა უნდა შეიმუშაოს თავისთავად. მაშინ მითხარით ამ ფონზე, აი სანამ დავასრულებ თქვენთან საუბარს, დასაწყისშიც ახსენეთ პოლიტიკა, რომ აი რაღაც რა პოლიტიკა აქვს ხელისუფლებას. რა პოლიტიკა აქვს დღევანდელ ხელისუფლებას ამ მიმართულებით, თუნდაც დავავიწროოთ და თბილისის მთავრობა ვახსენოთ ამ შემთხვევაში, რა პოლიტიკა აქვს ამ მიმართულებით? აქვს ასე ჩამოყალიბებული თანმიმდევრულად წლების მიხედვით გაწერილი რა და როგორ უნდა გააკეთოს თუ ხომ არ რჩება შთაბეჭდილება რომ აი რაღაცა პოპულიზმზეა მათი განცხადებები გათვლილი და კონტექსტიდან ამოგლეჯილად, ფრაგმენტულად აი დღეს ეს ავკრძალოთ, მოდი ხვალ რაღაცა ტაქსები, ზეგ რაღაც ავტომობილები და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა კონტექსტიდან ამოგლეჯილად ხომ არ აკეთებს ამ რაღაცებს ანონსებს უბრალოდ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს სფერო, რომელშიც ჩვენ ვართ ჩართული, ნამდვილად არ არის მარტივი და ეს არის კომპლექსური საკითხი. ეს ტრანსპორტის უსაფრთხოების თემა არ არის მხოლოდ ლოკალურ დონეზე გადასაწყვეტი და ცენტრალური ხელისუფლებისგან უდიდესი მხარდაჭერა არის საჭირო. ამ მხარდაჭერა მხოლოდ სიტყვიერ დონეზე არა, ფინანსურ დონეზე. როდესაც ქალაქის მერია ამბობს საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას, თავისთავად ეს 1 წელიწადში მოგვარებადი საკითხი არ არის. ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი და მე სიმართლე გითხრათ დიდი კმაყოფილებით ვერ გამოვირჩევი, იმიტომ რომ დღესვე გვინდა ჩვენ რომ იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ეს არის პროცესი. ის რაც დღეს ქალაქში ხდება, ეს 500,000 ავტომობილი, რომელიც ნამდვილად ბოლავს, ის ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები, რომელსაც ვერ მოვუარეთ ჩვენ. 1 წელი არ არის გასული და ნამდვილად რთული არის, როდესაც მრავალწლიანი პრობლემების დაგროვება მოხდა, უსეფ ამის გადაწყვეტა. მე ძალიან კარგად მესმის, რასაც ამბობ და აბსოლუტურად ვიზიარებ ამ მოსაზრებას, რომ პრობლემები რეალურად გვაქვს ქალაქში. მაგრამ ნუ არ ველოდებით, ჩვენ ჯერ კიდევ მოლოდინის რეჟიმში ვართ, როდესაც ვისმენთ მერის განცხადებებს, ნამდვილად ჯერჯერობით მე ვერ ვგრძნობ რეალურ შედეგს, იმიტომ რომ ავტობუსები, რომლის ტენდერი გამოცხადდა, რეალურად ვერ შევისყიდეთ, ხო, ანუ ჩავარდა ერთი ტენდერი, ანუ რეალისტური ნაბიჯების შედეგი ჯერჯერობით არ არის და მე ვერ ვხედავ, მაგრამ იმედის მომცემი ნამდვილად არის ის განცხადებები, რომელსაც ჩვენი ქალაქის მერი ამბობს. მე ვფიქრობ, ცოტა დრო ალბათ მაგალითად აკრძალვაზე ავტომობილების შემოყვანის თუ რაიმე სხვა განცხადებას გულისხმობთ, ანუ შეიძლება. მე აბსოლუტურად ვერ ვხრობი ტაქსების ლიცენზირების საკითხს, იმიტომ რომ ეს საკითხი აუცილებლად ბოლომდე უნდა მივიყვანოთ. უბრალოდ ნამდვილად არ ვარ კმაყოფილი იმით, რომ მხოლოდ პირველი ეტაპი არის გაცხადებული და შემდეგ რა მოხდება საზოგადოებასაც აინტერესებს. ავტობუსების საკითხი გვინდა კიდევ უფრო დროულად მოხდეს და ამისთვის კი ბატონო 2 წელი, მაგრამ როდესაც ერთხელ და ორჯერ ჩავარდა ტენდერი, გვინდა რომ ეს პროცესი უფრო სწრაფად განვითარდეს. როდესაც საუბრობთ ჩვენ საწვავის ხარისხის გაუმჯობესებაზე თუ ავტოტრანსპორტის გაახალგაზრდავებაზე, აქაც ჩვენ გვჭირდება
მხარდაჭერა და მოდით ვნახოთ მე ვიტყოდი რომ რამდენიმე დღის წინ მქონდა ჩვენ კონფერენცია სადაც გაცხადდა და ასე რომ ვთქვათ ყველა მერთხმად დავუჭირეთ ჩვენ აი ამ ინიციატივებს სადაც ახლა ვსაუბრობთ მხარი ეს იყო გარემოს დაცვის კომიტეტი ქალაქის მერი ეკონომიკის სამინისტრო შინაგან საქმეთა სამინისტრო და მე ვფიქრობ ცოტა დრო გვჭირდება იმისთვის რომ როდესაც ჩვენ პარლამენტში წამოვაყენებთ ამ საკითხს როგორი მხარდაჭერა იქნება ამ უწყებების მხრიდან აი შემდეგ უფრო თამამად ვისაუბრებთ ეს უბრალოდ განცხადებებია თუ რეალისტური მხარდაჭერა. გასაგებია, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეკა ლალიაშვილი საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე გვერდთვებოდა.